საქართველოში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 1520 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, გარდაიცვალა 23 პაციენტი. დღეიდან საქართველოში ვაქცინაციის მინიმალურმა ასაკმა 12 წლამდე დაიწია. 12 წლიდან ვაქცინაცია დასაშვები იქნება იმ მოზარდებისთვის, რომლებიც რისკ ჯგუფებს განეკუთვნებიან. იმუნიზაციის პროცესში ბავშვების ჩართვა მხოლოდ ფაიზერის ვაქცინით იქნება შესაძლებელი. 10 ოქტომბრის მდგომარეობით დადებითობის დღიური მაჩვენებელი საქართველოში 8.74%-ია. კომპანია AstraZeneca-ს ანტისხეულების ახალმა პრეპარატმა არახოსპიტალიზირებულ პაციენტებში დაავადების მძიმე ფორმის ან სიკვდილიანობის რისკი შეამცირა. ინფორმაცია ამის შესახებ კომპანია AstraZeneca აგრძელებს. ეპიდემიოლოგები მეორე ტალღის მოლოდინში არიან. სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ თუ ვაქცინაციის ტემპი ქვეყანაში არ გაიზარდა, ვირუსის მომდევნო ტალღა მძიმე იქნება. ვითარების შესაძლო გართულებების მიზეზად ექიმები სეზონურ გრიპებს ასახელებენ და მოსახლეობას ვაქცინაციისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებენ. ალერგოლოგ იმუნოლოგის ბიძინა კოლუმბეგოვის განცხადებით, ვაქცინაციის ასეთი ტემპით წლის ბოლომდე მთლიანი მოსახლეობის მხოლოდ 30% იქნება აცრილი. მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირების მაჩვენებელმა 229 მილიონს გადააჭარბა. 6-დღიანი ლოკდაუნის შემდეგ მილიონობით ავსტრალიელისთვის შეზღუდვები მოიხსნა. რეგულაციები მას შემდეგ შემსუბუქდა, რაც ქვეყანაში მოსახლეობის 70% ორივე დოზით აიცრა. მოგზაურობაზე დაწესებული შეზღუდვები სრულად ვაქცინირებული პირებისთვის მოიხსნა მალაიზიაშიც. ინგლისში კი ვაქცინის ბუსტერ დოზით აცილთა რაოდენობამ 2 მილიონს გადააჭარბა. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 1520 ახალი შემთხვევიდან სამეგრელო ზემოსვანეთში 142 შემთხვევა დაფიქსირდა. გასული 24 საათის განმავლობაში ფოთში კორონავირუსის 21 ახალი შემთხვევა გამოვლინდა.